აქაურობა მთლიანად ვულკანების შექმნილია. მილიონობით წლის წინ დიდი აბულიდან ჩამოსულმა ლავამ გადაკეტა ეს ხეობა და ესე გაჩნდა ფარავნის ტბა. ჯავახეთი საქართველოს ერთ-ერთი კუთხეა, სადაც ბევრი ტბაა, შესაბამისად წყლის ფაუნით მდიდარია. ეს ტბები და ჭაობები არაერთი უნიკალური ფრინველის საბუდარია. აქ მდგავარ და 20-მდე სახეობის ფრინველს მაინც უყურებ. ორი სახეობის ვარფს ხედავ. ძალიან ბევრნაირი იყოს. და ყვითელთავა ბოლო ქანქარას ახლოს, რომლის ნახვა ყოველთვის მახარებს. დუხაბორები პაციფისტი ხალხია, რომლებიც ბუნებასთან ყოველთვის სრულ ჰარმონიაში ცხოვრობდნენ. ამიტომ ყველაზე მეტი ყარყატის ბუდეს სწორედ მათ სოფელ გორელოკაში. თმოგვის ციხე სამცხის მთავარი ციხე იყო თავის დროზე და მტკვრის ხეობას კეტავდა. ორი ისტორიული მხარის სამცხის და ჯავახეთის საზღვარზე, ორი მდინარის მტკვრისა და თავფარავნის შესართავში აგებული ხერთვისის თითქოს აუღებელი ციხე. აბულის ციხე დაახლოებით 2700 მეტრზე და ძალიან მაღალია იმისთვის, რომ აქ ხალხს ეცხოვრა. სიმწვანეში ჩაფლული საფარის მონასტერი ულამაზესი ფრესკებით, რომელზეც მისი ამგებები ჯაყელების ოჯახია გამოსახული. ვანის ქვაბები, ვახანის ქვაბები სამეფო მონასტერი იყო, რაც იმას ნიშნავს, რომ მისი პატრონები და მფარველები სამეფო ოჯახი იყო. კულტურული მრავალფეროვნება კულინარიულ მრავალფეროვნებასაც განსაზღვრავს, რაც სამცხე-ჯავახეთში მოგზაურობას თავისებურ ხიფს ძენს. მესხური სამზარეულოს გარდა აქ შესაძლებელია დააგემოვნოთ სომხური სამზარეულო. ამ კლდოვან გორაზე ციხე უძველესი დროიდან იდგა. მაგრამ მე-13 საუკუნეში ჯაყელებმა ციხე გაამაგრეს, ხელახლა ააშენეს და მაშინ ეწოდა აქაურობას ახალციხე. სამცხე-ჯავახეთში მოგზაურობა წრიული მოგზაურობა, ამიტომ იქითობას ან აქეთობას აუცილებლად მოხდებით ბორჯომში და ამ წყალსაც დააგემოვნებთ. ჩემთვის სამცხე არის ქართული კულტურის და სახელმწიფოებრიობის აგვანი და ვარძია კიდე მის ძეგლთაგან უპირველეს. აქ არის 8 სართული კლდეში ნაკვეთი გამოქვაბულებისა, რომლებიც ადრე ხშირ შემთხვევაში დაკავშირებული იყო ერთმანეთთან გვირაბებით. ეხლა მხოლოდ რამდენიმე გვირაბია შემონახული. ერთხელ ერთმა სტუმარმა მითხრა, რომ საქართველოს საროში იპოვა 4000 წლის წინანდელი მეგალითური ციხე, მერვე საუკუნის ეკლესია. საროს მევეძახი სოფელ მუზეუმს. ეს ძველი მთებია, ჩვენამდეც იდგნენ და ჩვენს მერეც იდგებიან. მოგზაურობა კი არასოდეს იქნება საქმე.